გადავდეთ ინტერნეტ სიახლეებს, ხო? კი, სექსუალობის თემას, სექსუალური განათლების თემას ძალიან სასაცილო და საინტერესო ვიდეოს გადავაწყდი. ინდოელებს ეკუთვნით ეს ვიდეო, რომელშიც ჩემი აზრით ძალიან კარგად არის რაღაც სატირიზებული, შეიძლება ითქვას, ის თუ რაც ხდება სექსუალურ განათლებაში ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ინდოეთში. ვხედავთ მასწავლებელს, რომელიც თავს არიდებს უხერხულ სიტყვებს, არ პასუხობს მოსწავლეების კითხვებს, რეპროდუქციულ ორგანოებს არაჩვენებს ფოტოსურათებზე. აი, როგორც ხედავთ, ეს არის მის მიერ გამოყენებული გამოსახულება და საკუთარ ასე ვთქვათ, განრიგს მიყვება უხსნის თუ სექსუალური ცხოვრება როგორი არის ადამიანის, რომ ჯერ უნდა მოხდეს მშობლების გაცნობა, წყვილის მშობლების გაცნობა, შემდეგ რა თქმა უნდა იყოს ქორწილი და მხოლოდ ქორწილის შემდეგ საკმაოდ საინტერესო სურათით არის ნაჩვენები პირველი ღამე. ბავშვები კითხულობენ, მოყვება თუ არა პირველ ღამეს და სექსუალურ ურთიერთობას ბავშვი შვილი დაურსულება, მაგრამ მასწავლებელი ამეორებინებს მთელ კლასს ერთხმად, რომ ბავშვი არის ღვთის საჩუქარი და არავითარ კავშირში არ არის ამ ყოველივესთან. ვიდეო სრულდება ძალიან სასაცილოდ. ფილტვის სიფილისით დაავადებული პაციენტი ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, წევს და ნანობს, რომ ქორწინებამდე შევიდა სექსუალურ ურთიერთობაში. სამწუხაროდ ეს არის რეალობა ბევრ ქვეყანაში, მათ შორის. ესე იუმორის ფორმით მიეწოდეს თავში. კი, აუცილებლად უყურეთ ვიდეოს, იხალისებთ ბოლომდე. რა პრობლემა იყო, შიციის პრობლემა იყო 2005-7 წლებიდან დაიწყო ამ სექსუალურ განათლებაზე საუბარი, ზოგ შტატში დაინერგა, წინააღმდეგობა იყო კონსერვატორული პარტიებისგან, მაგრამ მაინც ისწავლება როგორც და სავალდებულო. დაუსწავლე კამასუტრას ქვეყანაში რა პრობლემა დგას. კი, თუმცა ინდოეთი წინ არის ქალთა მიმართ ძალადობით და ძალიან ბევრი სხვა, მათ შორის სექსუალური ძალადობით. კარგი. დღეს ნახე სხვათა შორის კვლევა ინგლისიდან, სადაც ასევე სავალდებულო არის სასწავლო განრიგში ანუ სექსუალური განათლება, თუმცა კვლევა ამოწმებდა, თუ რამდენად ეფექტური არის ეს მოდელი და აღმოჩნდა, რომ სადღაც 50-60% წარმატება აქვს მხოლოდ და ძალიან ბევრ კითხვაზე ჯერ კიდევ არ აქვს მოზარდებს პასუხი, ამიტომაც იმ ქვეყნებშიც კი, სადაც სავალდებულო არის ეს სექსუალური განათლება, იმდენად დიდ წარმატებას ვერ აღწევენ, ანუ ბავშვებისთვის მაინც რაღაც რთულად აღქმადი არის მოდელები და დახვეწა სითხოს. ანუ 21 საუკუნის პრობლემა მაინც არის ყველგან. კი, ხო და სადღაც იდეალურად არსაც საქმე არ არის.